ფაქტობრივად მოგესალმებით ანტივირუსულად. ანტივირუსულად. როგორ ურთიერთობთ ხომ ერთმანეთში? როგორ ცხედავთ ძალიან კარგად? კარგად ხომ? იმის მიუხედავად რომ მიზანი ერთი ამოდის ვაჩვენოთ კიდე ერთხელ ბატონშალა რომ ესე არ არის საპარტიულობის მოცილება. როგორ ურთიერთობთ ხო? იმიტომ მკითხე ძველი სწალებში სიყვარულიდან გამომდინარე. ეხლა ძალიან დიდი მტერი გაუჩნდა ჩვენს ქვეყანას და ამიტომ აქ ცოტა ძველი რაღაცების დავიწყება საჭიროა და ოპონირებს ყოველთვის მოასწრო. წინ გაქვთ ყველაფერი. ის ჯელტმენი უდაჩი ხო რა ასეთი ფილმი სესპსეკ და უსპეული. ეს მოუსრება ხო? როგორ ხართ ბატონო შავა, მადლობა დიდი რომ იღებთ გადაცემაში. შესანიშნავად დიდი მადლობა რომ მეღირსა ღამის 9 საათის შემდეგ ქალაქში გავლა. შენი ხელმოწერი. თქვენი ნებართვი და ხელმოწერი და თქვენი მანქანით როგორც დაადგინა ეტყობა ჩვენმა ხელისუფლებამ ღამე ვირუსი დადის სანადიროდ. დღისით ძინავს. ანუ დღისით არ გადაგვედება, ღამე თურმე საფრთხე გამოქრება და სხვადასხვა. რა თქმა უნდა, ეს არის გამოყენება აი ამ ეგრეთ წოდებული პანდემიის პირადი სახელმწიფო მიზნებისათვის, რაშიც ჩვენ არც ადრე არ გვეპარებოდა ეჭვი, ჯერ თვითონ ამ პანდემიის წარმოშობის და ასე ვთქვათ პროპაგანდირების მიზეზები ალბათ გამოსაკვლევია და ამას გამოვიძიებენ ჩვეულებრივი გრიპი. შეთქმულების თეორიის მიმართ, არა, ყოველ სეზონზე ჩნდება ახალ-ახალი გრიპი, მარტო ქათმის გრიპი ხდება წელიწადში დედამიწაზე 700,000 კაცი, ეს არის ოფიციალური სტატისტიკა. ეხლა გვიცხადებენ კორონავირუსით გარდაცვლილებს და იქვემატებენ რომ 4 ფაქტი ქონდა გადატანილი 2 ინსულტი. კიდურები არ ქონდა და 4-ვე სარკმლის ნაკლოვნება და მოკდა კორონათი. ეხლა ლამის გადამაქციეს ამ ვირუსის დამცველად. არ შეიძლება ეხლა ასეთი ბრალდებები და არ შეიძლება ყველაფრის გადატანა განსაკუთრებით ამ ჩვენს ხელისუფლებამ რაც გააკეთა საგანგებო მდგომარეობის კი არ ეშინია ვირუს და იმის რა ქვია კომენდანტის საათის. ვირუს ეშინია ჯანმრთელი მოქალაქის, რომელსაც აქვს იმუნიტეტი. და იმუნიტეტი წარმოიშობა მაშინ როცა ადამიანს აქვს სამუშაო, ადამიანს აქვს საკვები, ადამიანს აქვს ჯანმრთელობის დაცვის გარანტიები, ადამიანს აქვს მუშაობის, სწავლის და სახელმწიფოსგან მიცემული გარანტიები, განვითარების უფლება, ადამიანს აქვს ნორმალური საყოფაცხოვრებო პირობები, ადამიანს არის სტრესისა და ნევროზის ქვეშ. ყველაფერი ეს ასუსტებს იმუნიტეტს და ამ დროს კორონას მოგესევა და მოგერევა ანტიკორონას, ქათმის გრიპის, ღორის გრიპის, იხვის გრიპის და ყველაფერი. აი ბოლნისში კორონავირუსის 15 ახალი შემთხვევა გამოვლინდა ბატონშალა. ეს ჯერ კიდევ გასარკვევია 15-ია თუ 150-ია თუ არც ერთი არ არის, იმიტომ რომ ტესტირებას არ აკეთებენ. თუ ბევრ ტესტირებას გააკეთებენ, ავლენენ ბევრს, თუ გააკეთებენ ცოტას, ავლენენ ცოტას და საერთო ჯამში მე მგონი რომ გაბუქებულია ეს ყველაფერი, გაბუქებულია გლობალური პროცესია, რა თქმა უნდა, რაც კარგად გამოიყენა ივანიშვილმა, როგორც გამოიყენა საბჭოთა კავშირის დაშლა და იმ ჩვენი მამაპაპისგან დაგროული ქონებას დაეუფლა, გაუფორმა უშიშროებამ საკუთრებაში და გამოაგზავნა საქართველოსში ფული სტომარით იმისათვის რომ პუტინის და კრემლიშკუით ემართა აკაურობა და შემოეღობინებინა ოკუპირებული ტერიტორიები და გაეცა დავით გარეჯი და ყველაფერი გაესაღებინა, გაესხვისებინა, ოღონდ იმისათვის რომ ძალაუფლება შეენარჩუნებინა. აი ესე იყენებს აი ამ პანდემიასაც. ეხლა თქვენ ალბათ აქცევდით ყურადღებას, ჩვენ ვითხოვდით აი ამ საგანგებო პროცესების დაწყების პირველი დღიდანვე რომ ადამიანებს ეხლა მაინც ეზრუნათ. გასაგებია რომ მოატყუა, გასაგებია რომ არც სამუშაო ადგილი, არც 150 ფაბრიკა ქარხანა, არც უფასო ფული, არც დაბალ პროცენტიანი კრედიტები, არაფერი, ხო? მაგრამ ეხლა უკვე ესეთი სიტუაცია რომ მთელი ბიუჯეტი მსოფლიოს დიდი პატარა საშუალო სახელმწიფოებს წავიდა უკვე ამ ჩაგეტილი ბინაში გამოკეტილი ადამიანები და მაგრამ დათო ხელისუფლებამ ანტიკრიზისული გეგმა აი მოდი ერთი წამით კითხვას დაგისვა ეს იყო გრაფიკი რომ აი მე გაპატიმრებ დღეს შინა პატიმრობაში იქნები ღამის 9 საათიდან გარეთ ვერ გამოხვალ თუ ჭკუით მოიქცევი მე თბილისს გაგიხსნი მე ქუთაისს გაგიხსნი მე ბათუმს გაგიხსნი კისერი გიტეხია არაფერს არ მოგცემ სამუშაო საგანმა ხელფას არ მოგცემ დახმარება არაბით არის დახმარება არ გაუციათ არავის დახმარება ანუ რაღაც ვადაში ხო ალბათ 1000 ლარიან პაკეტს თვითონ ოჯახზე და არა თვითონ მოქალაქეზე, იმიტომ რომ აქ პრობლემები იქნებოდა ფინანსური, არ გასცეს. ვითხოვდით საგაზაფხულო პაკეტს ხუნათესვისათვის, რომ ხალხი მშრალი არ დარჩენილი იყო მთელ სეზონზე, 500 ლარიან პაკეტს მოხნის იმის, რა ქვია, სალიარგის საწვავის ქიმიკატების, არ გასცეს. ვითხოვდით თანადგომას და საკვებ პაკეტს პენსიონერებზე უმწეო დარჩენილ გამოკეტილ ადამიანებზე, არ გააკეთეს ეს. ამას არ ვითხოვდით, ახლა ჰაერიდან აღებული და რაღაცა ჰიპოთეტური მოსაზრებებით, ახლა მე მინდა რომ თქვენ ყურადღებით მოისმინოთ და ჩემმა მეგობრებმა, ჩემმა ხალხმა ჩაიწეროს ეს ამ გულში, ან აიღეთ ქაღალდი და ფურცელი და ისე ჩაი
გაიწერეთ, მე რასაც წავიკითხავ, რა გააკეთეს აი ამ პანდემიის დროსაც. მანამდე ვიდრე თქვენ რაღაცას ეცებთ და მოძებნით წავიკითხავ, გადასახადების სუბსიდირება, ტურიზმის სექტორის დახმარება, ავტომობილების გამბაჟება, საბანკო სესხების გადავადება, დახმარება უმუშევრო დარჩენილისთვის, დახმარება დამსახურებისთვის, სოციალური დახმარებები, პენსიაზე დაპირება, კერძო სექტორის დახმარება, სოფლის მეურნეობის დახმარება. ერთი ჯიბი და ამოიღო მეორეში გადაიტანა და საერთაშორისო არენაზე მოინდომა რომ ქველმოქმედის კორონას წინააღმდეგ მებრძოლი რაინდის სტატუსი დაეთრია, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არ გამოვიდა, იმიტომ რომ არავის არაფერი უნახე იმ პულიდან. ერთი არის არავისამდე არ მისულა, ხოლმე კალაძესთან თუ მივიდა და მამასაშვილთან, ეგ სხვა ამბავია. ისევე როგორც არანაირი შეღავათი საშუალო და წვრილ ბიზნეს პირიქით აუგზალეს მუშაობა, აუგზალეს მოგების მიღება, გამოკეტეს სახლში, დაკეტეს ქალაქები, დაკეტეს მაღაზიები, რა მნიშვნელობა ქუჩიდან შეხვალ მაღაზიაში, არა ქუჩიდან შეხვალ, ის კორონა კი არ არის ჩასაფრებული, ნიღაბი გაიკეთე, დისტანცია დაიცავე და ყველაფერი გაიხსნა. იტალიაშიც, ესპანეთშიც კი ყველაფერი გაიხსნა, ყველაფერი მუშაობს, გასცეს 2500 ფუნტის სტერლინგები, $1500, 4 ტრილიონი ამერიკამ გამოყო, გასცეს ვაუჩერები, გადაუვადეს და ჩამო აწერეს საბანკო ვალები მოსახლეობას. იქამდე მივიდა საქმე, რომ ახლა ავსტრია მოგეხსენებათ, როგორი აი რუსებრო ეტყვიან ზაჟიტოშნა ესტრანაი, ყელამდე ცხოვრობს ხალხი. იქ აქვთ თანაბრები, იქ აქვთ ბიზნესები, ტრადიციული იმპერიის ნატეხია ხო ავსტრო-უნგრეთის და უზარმაზარი კულტურით. იქ არაფერი არ უჭირს ხალხს და დღეიდან დაიწყეს რესტორნის ვაუჩერების გაცემა. რო ხალხმა მოიწინო ამდენი ხანი სახლში იყო გამოკეტილი და რესტორანი შეიძლება ბიუჯეტი ამას აწევს, ანუ გადაუვადეს ბანკის ვალები, გადასახადები გადაუვადეს. ამ კითხვაში, ამ რეპლიკაში გამოჩნდა აწევს, ხო? აწევს კი არა, გადაწევს. ეხლა მე წაგიკითხავ თქვენ ბიუჯეტში რა არის ჩადებული, რომ სახლში წაიღონ და მიითვისონ და რა არ გაიმეტეს თქვენთვის, შემოძვირფასებო. მოიცმინეთ კარგად. ეს ოფიციალურ სტატისტიკას მივითხავთ. პირველი, თავრობის სამილიონებო ხარჯების 65 მილიონი აგზელულია, მივლინება, აგზელულია, თვითფრენები აღარ დაფრინავენ, დამთავრდა ყველაფერი. რატო არ გასცეს აქედან მოსახლეობაზე? მეორე, მიწის ბაზრის განვითარება 14 მილიონი, რომელ მიწის ბაზარს ავითარებენ? ინდოელებს და ირანელებს უროკედიან ჩვენს მიწას, ალბათ ამას, ხო? მესამე, ერთიანი აგროპროექტი 131 მილიონი. აი დავსვათ ჩვენ მეცნიერები, თუ ვინმე გაიგებს ამ სათაურის აზრს, აი მაშინ მე თავს მოვიჭრი. ეს სათაური რატო ეცით? უფრო ადვილად რომ მეითვისონ და წაიღონ. აი ეს მაფიოზა ის გამხდარი ბიჭიროა მინისტრი სოფლის მეურნეობის, აი იმის განკარგულებაში ეს. მეოთხე, თავრობის სარეზერვო ფონდი 50 მილიონი. ვინმე დარეკოს ახლა ამ გადაცემაში და მითხრას რომ ამ სარეზერვო ფონდიდან 1 ლარი მაინც თუ მიიღო დახმარება. 1 ანალგინი მაინც თუ გაუგზავნეს მოხუც თემქაში გამოკეტეს მე-13 სართულზე. მეხუთე, ფეღბურთის განვითარება 60 მილიონი. იმის არ იყოს შემეზობელი ბავშვი ოროსანი იყო და სიმღერაში ეწერა ხუთიანი და ყველა კითხულობდა და რა აღამღერებს ამასო. რომელი ფეხბურთის განვითარების ფონდი? ფეხბურთი მოკლა კალაძემ, კობიაშვილმა, ის რო არის კიდე ულვაშებიანი ფეხბურთელი დეპუტატი. აი კალაძემ ყველაფერი დააბრალეთ ფეხბურთს. ამათმია, არა, კალაძემ დაიწყო ქართული ფეხბურთის განვითარება ავტოგოლებით და დაამთავრა იმით, რომ ბიუჯეტში წელში ჩაგუჭდა და 300 მილიონი მიაქვს ბიუჯეტიდან, ეხლა 60 მილიონად წასაღები კიდე ამას და კობიაშვილს. აგერ მეექვსე, მეწარმეობის განვითარება 31 მილიონი. ხალხო, ერთმა მეწარმემ დარეკოს აი ახლავე და მე უარს ვიტყვი პოლიტიკაზე და აი ამ თანხიდან თუ ვინმემ რამე მიიღო. რა თქმა უნდა, თუ არ არის ქართული ოცნების აქტივისტი, მამაცაშვილის ნათესავი, ივანიშვილის ზურგის მხარელი და სხვა და სხვა. მეშვიდე, დასაქმების რეფორმა 6 მილიონი. ეს უკვე ანეკდოტის აღარ არის. აი თუ ვინმე ამ თავრობას დაუსაქმებია გარდა საკუთარი საბიძაშვილოსი, საკუთარი მეგობრების, საკუთარი დანაპარტიელების, ნუ არ ვიცი, ეხლა არ მინდა ეხლა გამებრაზდება ის რა ქვია, დაკო ჩემ იცნობ თქვენ გაზრდილია, დაკო დარიჯანი. ეკოლოგიური, ფსიქოლოგიური დაამთავრა ფილოსოფიური, მე ეკოლოგიი დაინტერესდა და უყვარ ძალიან ბუნება, ცხოველები, გალაქტიკა. მაგარი გოგოა ძალიან, მაგარი შვილი ხავ და პოლიტიკიდან შორსაა. მაგარი შვილი ხავ. ხო, დიდი მადლობა. მე ახლა გავიგე, 4ჯერ დაუწერია თურმე რაღაცა შეუსია სოფლის მეურნეობის სამინისტროში, აი ჰაერის სუბთავეზე რომ იმუშაოს. რომ ჰაერი ეკოლოგია სუბთა იყოს ქალაქისათვის და 4ჯერვე უარი უთხრეს, იმიტომ რომ ჩემი შვილი. ანუ ყველა ვართ პოლიტდევნილები, პოლიტრეპრესირებულები, ვინც არა ვართ ამ ხელისუფლებასთან. თავი შვილებია, საკუთარ ოჯახის წევრებია, საკუთარ ინტერესებიანად. ეხლა ჩვენ იმ სამი პოლიტპატრონის გამოშვებას რომ ვითხოვთ, სიმბოლურია ეს, თორემ მთლიანად პოლიტიკური რეჟიმია ქვეყანაში. ვართ შინაპატიმრობაში. პოლიტპატიმრები არიან სამი. პოლიტპატიმრები და გახანებული გეტყვით მაგაზე, მოდი შევამთავრო რა ინგა. შევამთავროთ.
დასაქმების რეფორმა 6 მილიონი, მერვე ტურიზმის განვითარება 31 მილიონი. ხალხო, ტურისტები აღარ დარჩა დედამიწაზე. შეწყდა ტურისტები მადრიდში, პრადოში, ლუვრში, ერმიტაჟში, აღარ არის ტურისტები. ჩვენთან ერთ-ერთი პირველი ქვეყანა ვიქნებით, სადაც გაიხსნება. არ დაიჯეროთ, ეს ტურიზმი და სასტუმროები ამათი იცით. ის ხალხიც, ვინც каранტინიდან ჩამოიგეს აქა. ხო, გამოიყენეს საკუთარი სასტუმროების დასაფინანსებლად ამ ხალხის მოტივით. მიქონდა დღეში 10 ლარის ოდენობის საკვები და აფორმებდნენ 100 ლარად. ეს კიდე ძალგამოსაძებელი იქნება. კი, რა თქმა უნდა, რა ზეცაუბარი. მეცხრე, მოსახლეობის ელექტროენერგიითა და გაზით მომარაგება 62 მილიონი, ხალხო, პირდაპირ პროკურორი უნდა იჯდეს ახლა ჩამადგილზე. 20 მაგს გვახდებინებენ გაზში და ელექტროენერგიაში და აი ზაღლის ხმა მოვიბით აი ახლა საგანგებოს დროს და მძლივს მივაღებია დადგენილება აი 200 კილოვატის ჩამოწერაზე, როცა უნაცღაურეს 40-50 ლარი იყო და აი უბრალოდ მორალური შობა მივიღეთ, რომ რაღაცა ვაიძულოთ, რაღაც გავაკეთებინეთ და ნახეთ, 62 მილიონი მეაქვს სახლში. და მეათე სამელიორაციო სისტემების განვითარება 62 მილიონი. სინდისი აქვს თამათ. ტყავს აზრობენ გლეხებს და ფერმერებს მორწყვის სისტემებში და მორწყვით რომ ისარგებლოს და რაღაცა მორწყვას და მოიყვანოს და ეს კიდე სახში მეკთ. აი 9 მილიარდზე მეტი ამ წუთში დაგისახელეთ ბიუჯეტიდან და აი ამ თანხების პატრონმა ხელისუფლებამ ვერ გაიმეტა ერთი თეთრი, ვერ გაიმეტა ვერაფერი და არაფერი თავის ხალხისთვის. გამოკეტა ისინი სახლში და უთხრა 9 საათ შემდეგ გარეთ არ გამოხვიდეთ, სამსახურში არიათ, არაფერი ჭამოთ, არაფერი დალეთ. და არაფრის უფლება თქვენ არ გაქვთ და სამაგეროდ ფარცხალაძეები და ისინი დარბიან რუსთაველის პროსპექტზე, ის ნაროშილოკები თუ რა ქვია იმ საბუთებია და ყველაფერს აკეთებენ და ყველაფერი პატერია. ყველაზე მძიმე ამბავი ჩემთვის აი ამ შეზღუდვაში არის. უკან ჯდომა, იმიტომ რომ ფეხი რომ მაქვს მოტეხილი, უკან ჯდომა. უკან მადლობა, უკან ჯდომა, ანუ საშინელი დისკომფორტია და ვერ ჯდები წინ, იმიტომ რომ არ შეიძლება მსხოლის გვერდით ჯდომა, თუმცა ჩემშვილთან თქვენი ენერგიით რომ ასე მალე მოხვდეთ ფორმაში. მადლობა, თუმცა ჩემშვილთან მაგალითად მანქანაში ვერ ჯდები გვერდით, მაგრამ სახში იდილიდან საღამომდე მაინც ერთად ვარ. აქ ბევრი გაუგებრობები, ანუ მე რომ მკითხე ბიუჯეტს. არა, სოლქმარი ერთად არ უნდა დაჯდეს, ერთად შეიძლება დაწვნე ღამე? მაშინ გავყაროთ ეს სოლქმარი და დავშალოთ ოჯახები. აი იდიოტი ხომ მაფათიათ, იდიოტი ხომ უნდა იყოს აი ამის დამცველი. ხო, მაგრამ ეს თავობის ხდომაზე ითქვა რომ ეს არის ექიმების რეკომენდაცია. აი ექიმების რეკომენდაცია, როცა თქვის რომ ისევ ძალაში შეჭება უკანჯდომა, მე ვარ ექიმების ფანი და თაყვანისმცემელი, ჩვენი პარტია მთლიანად შეიქმნა აი მედიცინის და განათლების დაცვაზე და თუ ფენა შემოგვჭვა, როგორც ფენა ინტელექტუალური მისაბაძი სათაყვანებელი, მათ შორის ექიმებია და ასე გრძელდება და აი ახლა სამ პერიოდში აჩვენეს თანთი მაღალი მომზადება ინტელექტუალური კუთხიდან დაწყებული. აბა ეხლა ისინი არიან ინტელექტუალები, გახარია პრემიერ-მინისტრი გამოდის და არგონავტები სამშობლოა საქართველოს. ისიც ვერ გაურჩევა რომ არგონავტები ეხლა თანამედროვე საერთაშორისო სამართლებრივი გაგებით სადესანტო ჯგუფი იყო, ანუ ოკუპანტები იყვნენ. წაიღეს ის ოქროს საწმისი, მოკვდაცეს ის ქალი, მედია და წავიდნენ, ხო? ისიც არის ის რომ არ ვიყოთ არ ვარ სამშობლო და ის გამოდის გუშინ კიდევ ის ტვინის კოლოფი, ჯგუის კოლოფი თალაკვაძე და აცხადებს რომ არა, კი, რა ცხადებს? წერილი მიწერა რიჩს, თან არიციან ვინ არის ის რიჩი? აზრზე არ არის, ინგედა გარკვეულ გული გავხდებოდა ჯიჯისგან. წერილი მიწერა, რომ აბაო, კაპიტულიუმში ვინმა შემოარდნილიყო, არ დაიჭერითო? გადახედე, კაი, ინტელექტუალური განათლება და ფუნდამენტალური ცოდნა არ აქვს, მაგრამ ხო შეიძლება ინფორმაციული განათლება ქონდეს. გადახედოს ბოლო ქრონიკებს, ლევისი ერთი ასეთი კონგრესმენი, ეს გახავთ მარტინ ლუთერ კინგის თანამებრძოლე 60-იან წლებში შავკანიანთა უფლებებისათვის ბრძოლა რომ მიდიოდა იქ იყო თანა ლიდერი, ეს ლევისი, ვიცნობე პირადად შეხვედრივი არაერთხელ, კონგრესმენია ძირითადად და ზოგჯერ აღარ აირჩევენ ხოლმე. და როცა არ აირჩევენ, მაშინ შემოვარდება კონგრესში თავის ჯგუფთან ერთად რაღაცა მიზეზით აი იარაღის ტარების აკრძალვა რაღაცა დაიკავებს კონგრესის კაპიტოლიუმის ხდომათა დარბას და ჩაშლის კონგრესის სესიას მთელი კვირა და საუბედუროდ ერთ-ერთი ვიზიტის დროს ჩემს იმას დაემთხვა ჩასვლას მისიეს ვოიაჟი და მთელი შეხვედრები ნახევარი გამეუქმდა იმის გამო რომ ლევის იჯდა და დაკავებული ქონდა კაპიტოლიუმი. მე რა, ხალხისა, პარლამენტის შენობა ხალხისა, უნდა შევარდება, უნდა გამოვარდება, უნდა დაიკავებს, უნდა არ დაიკავებს, არ უნდა მიიყვანოს საქმე იქამდე, რომ ოკუპანტი დასვა სახელმწიფოს მეორე პირის სავარძელში და ხდომები წააყვანო და რეზოლუციები მიაღებიო და კიდევაც კარგად გადარჩით, მაგრამ ვერ გადარჩით. აი 20 ივნისის შემდეგ ფაქტურად ესენი გადაყენებულები არიან. რა სიტუაცია ეცი და აი რა ვითარება ციკლი. აი რანაირად არ გეჩვენებათ, რომ დღეს როგორც ბოლო წლებში არასდროს ისე ძლიერად გამოიყურება ხელისუფლება და როცა თქვენ აკეთებთ განცხადებებს, აი არჩევნები წავა. ეს ჩვენება ხელისუფლებას რომ ძლიერად გამოიყურება. განცდა გააქვთ. მაგრამ არიან მორწმუნენ, როგორც ბიბლია გვეუბნება. კორონა პოლიტიკამ გააძლიერა ხელისუფლება, არ ფიქრობ? კორონას საწყის სტადიაზე დაახლოებით აი განვითარდა მოსახლეობაში სტოკჰოლმის სინდრომი ქვია.
მას ახლა უხეშად რო ვთქვათ, აი როცა ტერორისტი შეუყვარდა სხვებს. ეს ბუნებრივი ეფექტია ფსიქოლოგიური, იმიტომ რომ აი ხსნა დაინახეს თავრობაში ამ სპეციალურ ღონისძიებებში და მე ხალხი მივხვდა რომ თავრობა არაფერს გაცემა არ უნდა, თავრობას კიდე ფულის გაკეთება უნდა ამ პანდემიით, 3 მილიარდი ნახევარი აგერ დაეთრიეს უცხოეთში, ახლა იმ ნახევარ მილიარდზე უარცეულობა ევროკავშირის სანამ პოლიტიკატებს არ გაუშვებენ, მაგრამ ნაწილი ინექციისა დაეთრიეს, თავისი ბიზნესი განავითარეს, არ გაჩერებულა ტურთების გადაზიდვა, რომელიც მაგათია, ეს ტურთების გადაზიდვა მილიარდიანი ბიზნესია, როგორი ახლა რუსეთსა და ირანს შორის, რუსეთსა და თურქეთს შორის, ევროპასა და აზიას შორის ჩვენს გარეშე ვერაფერი ტურთი ვერ გადაადგილდება, ეს ილექება მილიარდობით ამ ჯიბეში, არავინ არაფერი არ იცის, სად მიდის ეს ფული, ბიუჯეტში არ შედის, არ გაჩერებულა ოქროს მომპოვებელი წარმოება ივანიშვილის, არ გაჩერებულა ამათ სასტუმროები აგერ კარანტინით ხალხი ჩამოიყვანეს და ხოცვის შიმშილი და გააფორმეს, არ როგორც იმ იმაში რა. არა, გადასარევი პირობები იყო. გადასარევი პირობები როგორი იყო? ახლა გეუბნებით რომ 20 ლარს ხარჯავდნენ და აფორმებდნენ 2 ლარს. აი ეს იყო ეს ისტორია. ანუ ფული გააკეთეს და ხალხმა რომ დაინახა ეს ყველაფერი რომ თავრობას არც პანდემიის დროს ხალხი არ ჭირდება და არც სარგებლობს და არ მოქმედებს მის ინტერესებით, კიდევ უფრო გაღრმავდა ანტისახელისუფლო განწყობა, კიდევ უფრო გააძლიერა ის გრძნობა, რა გრძნობაც ჩაბეტონდა 20 ივნის ღამეს და 20 ივნის ღამეს ვიმეორებ, თავრობა გადააყენა ხალხმა. ყველაფერი ფსიქოლოგიურია. სახელმწიფოც, რევოლუციაც, პოლიტიკაც, სიყვარული, მეგობრობა, ხალხმა გადააყენა. ხალხის გულში, ეხლა წელგამ ხალხის გულში 20 ივნის შემდეგ ეს ხელისუფლება გადაყენებულია. ეხლა არის გარდამავალი პერიოდი, როგორ გაფორმდება ეს გადაყენება პოლიტიკურად, სამართლებრივად, მოგცემს საშუალებას მშვიდობიანად გაუშვათ, თუ გართულებებით გაუშვათ, მაგრამ გადაწყვეტილია მათი წასვლა ისევე როგორც 99 წლის 9 აპრილის შემდეგ. ხელისუფლება გადაყენებული იყო. ვეღარ მართავდნენ კომუნისტები და მართავდა ეროვნული მოძრაობა პროცესს, ხო? ბადარი იქნებოდით, მაგრამ გეხსნება ზოგადად. 9 აპრილის შემდეგ დამთავრდა იმ ხელისუფლების ეპოქა. 20 ივნისის შემდეგ დამთავრდა აი ამ პრორუსული ხელისუფლების ეპოქა. აი როგორ როგორ ამას გეკითხებით, უყურეთ, იმაზეც კი ვერ მიიღო ოპოზიციამ ხელისუფლებისგან თანხმობა, რომ როგორც თქვენ ამბობთ, ოპოზიცია შეთანხმება დაიდო პატიმრების ციხიდან გამოშვებაზე. ამაზეც კი არ მოდის ხელისუფლება. აი როგორ წარმოგიდგენიათ ეხლა თქვენ, რომ არჩევნები დამთავრდება ისე, რომ ხელისუფლება წავა, გადავა მინიმუმ ოპოზიციაში და თქვენ მოხვალთ. რა გეგმა დასახეთ თქვენ გუშინ, როცა პირველად თქვენ სოფიში ხანგრძლივი პაუზის შემდეგ ოპოზიცია შეიკრიბა, ახსენეთ საპროტესტო აქციები. განიხილავთ ოპოზიცია, ერთიანი ოპოზიცია, რომ 20 ივნის საპროტესტო აქციები დაიწყოთ გავრილოვის ღამიდან ერთი წლის თავზე? ზოგადი საუბარი ამ შეხვედრაზე 20 ივნის აქციასთან დაკავშირებით იყო. რა თქმა უნდა, ერთნაირად ფიქრობთ ყველა, რომ რეაგირება და რეაქცია საჭიროა. ახლა 20 ივნის ამხელა ისტორიული ფაქტი მოხდა, გამოჩნდა შიშველი სისხლიანი მეფე, რომელიც მოგვევლინა უფასო ფულის მომცემა და ხალხმა დაინახა უფასო იმას, რა ქვია, პლასმასის წყვეტს, რომ გვესურვის და თვალებს გვთხრის, თუმცა არც თუ უფასო, ჩვენი ფულით ნაკედი წყვეები იყო ისაც, ბიუჯეტის ფულით ნაკედი და არა თავისი ნაძარცვი მილიარდებით. ამიტომ რა თქმა უნდა, 20 ივნისის აღნიშნა კაი გაგებით, საპროტესტო გაგებით, ქართველი ხალხის და მთელი მსოფლიოს დასანახად, რომ ჩვენ არ შევეგუებით ამ ხელისუფლებას, მათ დარჩენას და მათი ბოგინის ბოლო დღეებია, ეს არის ძალიან საჭირო და ამ აღნიშნვის კონკრეტულ ნიუანსებზე ჩვენ კიდევ შევიკრიბებით და ვისაუბრებთ. იქნება ყველა ვარიანტი საპროტესტო აქცია. პირადად მე მხარს უჭერო საპროტესტო აქცია გაიმართოს ყოველგვარი კორონებისა და პანდემიის მიმართ. და რომ დაქშალონ ამ საგანგებო მდგომარეობიდან გამომდინარე. აი ამით უფრო დაჩქარდება მათი დაშლა და მე რომ გავუკვირდებათ, რომ პარლამენტში ვიღაცა იჭრებოდა, ოკეი. კარგით, ბატონო შავა დასასრულს. ბატონო გამორჩა, ის ლევისი კი არ შედიოდა, ჯერგეთი ხალხი არ იჭრებოდა პარლამენტში, ხალხი იყო გამწარებული. აი ეს 20 ივნისი იყო ყველაფერი ერთად გაერთიანებული. 20 ივნისი იყო ისეთი პროტესტი ადამიანების, ისეთი ყველაფერზე პროტესტი, რაც ხელისუფლებამ ჩაიდინა. ეკონომიკაში, სოციალურ სფეროში, პოლიტიკაში, სისრუეში, აცებლობაში, კორუფციაში, ნეპოტიზმში, ყველაფერი ერთად შეერთდა და ხალხი შუბლით ეხეთქებოდა ამას, თორე იქ არავის ახლა იქ შესვლის გადაწყვეტილება არ ქონდა მიღებული, იქ ვიდეგით პარტიები სამკვდრო სასოციალურად გადაკიდებული, რომლებიც იქ დავეკონტაქტეთ პირველად ერთმანეთს ახლოს. იქ იყო ხალხი სრულიად უცნობი, როგორ შეიძლება ამ დროს მოილაპარაკონ პარტიები ერთმანეთში და მეორე ხალხთან, რომ გადატრიალებას აწყობენ და პარლამენტს იღებენ. ესაც ივანიშვილის ავადმყოფობის ფსიქიკის ნაყოფი, რა თქმა უნდა, მან დაუყოვნებლივ დაურეკა და დაავალა თავის ხელის სატელიტ ბიჭებს გომელაურს და გახარიას, რომ ეს და ჩუბინიძეს, რომ ეს მარაზმი, აი ეს სისხლის კალო დაეტრიალებინა და ისინი ყველა არის, აი მე ამას გეუბნებით, ყველგვარი ემოციის გარეშე, როგორც აი პროკურატურაში ნამუშევარი ყოფილი პროკურორი. ყველა არის აბსოლუტურად საბრალდებო სკამის რეალური კანდიდატი, ეს მოხდება ძალიან მალე. და ეს აუცილებლად უნდა მოხდეს, იმიტომ რომ აი მართლაც არ არის შემთხვევითი არაფერი.
9 აპრილს დაგვიტრიალა 20 ივნისს ამან ფაქტობრივად. Da ekhla ekhla apirep tsisavis arnishnas 1 tslis arnishnas da vints 9 aprili dagvitriala es inga generali lebedi romelis mere abkhazich gvebzoda da tamishro chagvikhotsa es bichebi saqalis khonebulebi martmats khonot gmirebi dushetis batalioni iqo mtsxetis kaspis mteli zapkhuli markhavdit shamuasvenebdit natsil natsil sashineleba iqo es ეს იყო სწორედ იმ ლებედის ამოქმედარი. ლებედმა დაგვარბია 9 აპრილსაც. ლებედი იყო იმ სპეცრაზმის უფროსი. და მე ბიზინა ივანიშვილი იყო ლებედის საპრეზიდენტო შტაბის უფროსი 95 წლის საპრეზიდენტო არჩევნებში მეორე ადგილზე რო გავიდა ლებედი. მისი მთავარი დამფინანსებელი და ქართველი ხალხის ჯალაც თავისი როსკრედიტ ბანკის შენობაში გაუხსნა რეზიდენცია და ოფისი. ეს ისტორიული ფაქტებია ყველაფერი, ხო? ამიტომ ლოგიკაც აქვს ისტორიას პოზიტივშიც და ნეგატივშიც. სისხლსაც ლოგიკა აქვს. სისხლიანი 9 აპრილი, მისი დამარბეველი ლებედი, ივანიშვილის ძმაკაცი და 20 ივნის უკვე ივანიშვილი ლებედის საქმის გამაგრძელებელი როგორია? ამიტომ ჩვენ გველოდება ძალიან დიდი და სერიოზული ეპოქა, რომელიც დამთავრდება ჩვენი ხალხის გამარჯვებით. მე მინდა მეულოცო სრულიად საქართველოს ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, აი მე თამარი საქართველოს დაუკლარჯეთში, ფერეიდანში, ჰერეთში, მთელ ჩვენს ემიგრაციას, მთელ სოფლიოში თამარობა ადრეს. თამარობა. აი ის თამარობაა, რომელმაც დიდი საქართველოს შექმნა თავისი დიდი სული, თავისი დიდი სიკეთით, მისი საინაგურაციო სიტყვა, როცა მეფე დადიოდა ეს ხო სოფლიო კლასიკაა ეს მე-12 საუკუნის ბოლოს ხდება, როცა ევროპაში აბანო დაივიწყეს ანტიკური და რომის კულტურა დაივიწყეს და ინკვიზიცია ბობოქროვდა, გამოვიდა და ამბობდა რომ მე რა ღირსი ვარ თქვენი მეფობის, მე მონა ვარ, მე მოეკეცით სიმართლით თანაბრად გლეხსაც და თავადსაც. ეს ქვეყანა საკუთრებაა თქვენი. ეს თამარმა თქვა მე-13 საუკუნეში და დღეს მოვიდა ის დრო, მეგობრებო, თამარის დროშა გავშალოთ დიდუბეში და გავეშუროთ ბასიანის დიდ ბრძოლაში, რომელიც იმგოლოდება. ნახვამდის, როგორც ხოლმე საინტერესო, ბაჭკი კარნავას თქო, ეროვნულ დემოკრატიულ